საგანგაშო კვლევა, რომელიც დღის საფარში არსებულ მძიმე მდგომარეობაზე მიუთითებს, ქართველი და უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით ჩატარებულმა მონიტორინგმა აჩვენა, რომ საქართველოში ტყეების 35% დეგრადირებულია. ცალკე პრობლემაა ენდემური ჯიშების მკვეთრი შემცირება. დოკუმენტში საუბარია ტყეების გაჩეხვის გახშირებულ შემთხვევებზე. კვლევის მიხედვით, ადამიანურ ფაქტორთან ერთად დღის საფარის სრულებაზე ბუნებრივმა პროცესებმაც მოახდინა გავლენა. ტყეების აღრიცხვა გარემოს დამცველთა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო. ახლა სპეციალისტები ხელისუფლებას მოუწოდებენ, რომ ტყის მასების აღდგენა გაჯანსაღების პროცესი სწორედ კვლევითი დოკუმენტის საფუძველზე დაგეგმოს. Რამდენიმე წლიანი მუშაობის შედეგად პირველად საქართველოში ტყის ეროვნული აღრიცხვა მოხდა. მიზანი ერთის მხრივ რესურსების შესახებ, ხარისხობრივი და რაოდენობრივი მაჩვენებლების მოპოვება. მეორეს მხრივ კი გამოვლენილი შედეგებიდან გამომდინარე სწორი სამოქმედო პოლიტიკის შემუშავება. კვლევა, რომელიც გარემოს დაცვის სამინისტროს ინიციატივით და გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით მომზადდა, შეიცავს ინფორმაციას საქართველოში არსებული ტყის მასის ზოგადი მდგომარეობის შესახებ. ჩატარებული სამუშაოების შედეგად დადგინდა, რომ საქართველოს ტყით დაფარული ფართობების მნიშვნელოვანი ნაწილი 8-7000-ზე მეტი ჰექტარი დეგრადირებულია, რაც ძირითადად გამოწვეულია საშეშე ხე-ტყის მზარდი მოპოვებით და უსისტემო ჭრის შედეგად ხე-ტყის ხარისხის შემცირებით. აღრიცხვის დროს შეფასდა ტყეში არსებული ძირკვების რაოდენობრივი ხარისხობრივი მდგომარეობა, ანუ ლპობის მიზეზი, ასევე მათი წარმოშობის მიზეზები და დადგინდა, რომ საქართველოში ტყეებში საშუალოდ ჰექტარზე 73 ცალი ძირკვია, საიდანაც 50 ხეების მოჭრის, ხოლო 23 ბუნებრივი პროცესების შედეგია. ტყის აღრიცხვა საქართველომ დაიწყო აქტიურად 2019-20 წლებში, 2022 წელს დაასრულა მთლიანად საველე სამუშაოები და დაიწყო უკვე მისი ანალიზი. დაახლოებით 34%-ზე მეტი საქართველოს ტყეებისა, სამწუხაროდ იმ ბოლო 10 წლეულების და 90-იანი წლების განსაკუთრებით ზეწოლიდან გამომდინარე არის დეგრადირებული. ეს დეგრადაცია გამოიხატება მათ შორის ხარისხში ძალიან მნიშვნელოვნად. ჩვენ გვაქვს უკვე ფართობები, სადაც იყო უნიკალური მუხის ტყეები, უნიკალური წიფლის ტყეები და ის ადგილები უკვე დაკავებული არის სხვა სახეობებით. ანუ ამით შეგვიძლია დავასკვნათ, რომ საკმაოდ სერიოზული სახეობათა ცვლაც მიმდინარეობს, რაც როგორც ეკოლოგიური, ისე სოციალური და ეკონომიკური თვალსაზრისით იქნება საკმაოდ პრობლემატური მომავალში. მას შემდეგ, რაც კვლევის შედეგად ფართო სურათის დანახვა გახდა შესაძლებელი, სამინისტრომ მუშაობა დაიწყო იმ რეკომენდაციებზე, რომელიც სხვადასხვა უწყების ჩართულობით უნდა განხორციელდეს. აქტივობების შედეგად დეგრადირებული ტყის მასის აღდგენა და მთლიანობაში ვითარების გაუმჯობესება უნდა მოხდეს. როგორც სამინისტრო, ასევე გარემოს დამცველები თანხმდებიან, რომ გამოწვევის დასაძლევად ერთიანი ფორმულა არ არსებობს და ყველა კონკრეტულ შემთხვევაზე სხვადასხვა მიდგომებია საჭირო. აღნიშნული კვლევა კი სწორი სამოქმედო გეგმის შემუშავების მთავარი ბერკეტია. Modul cu care este dacăluit igivia, roca storma diagnoza pacienței, anamant obse, storm curnalobas nișnav. Ai dresul cu vizit, raunda ca etetes, rogori etape pe unde ca ierosa cartolomda, raze unde ca va getot focus se degradere putrebze, tot paralelurat, radkma unde paralelurat, a gretve unde avem ușeot, impunebriv. Masivebze, tris ecosisteme bis, romle ვიჩერ კიდე შენარჩუნებული აქვს თავისი თვისებები. ეს არის საკმაოდ დიდი გამოწვევა და მოითხოვს ისეთ საქმეების ღონისძიებების განხორციელებას, რომელიც დიდწილად იქნება მიმართული საქართველოს ტყეებში აღდგენით კი სარეკონსტრუქციო სამუშაოებისკენ და ტყის გრადი მართვის უპირობო შესრულებისკენ, იმისათვის რომ ჩვენ მომდევნო 10 წლეულებში მივიღოთ ამ ტერიტორიებზე ისევ ეკოლოგიურად ჯანსაღი ტყის კორომები და ეკოსისტემა. შესაბამისად, ეს რეკომენდაციები, რომელიც ჩვენ უკვე წარუდგინეთ ზოგადი ხასიათის, თუმცა კიდევ მიმდინარეობს დეტალებზე მუშაობა, ეხება არის მულტისექტორული, ეხება სხვადასხვა უწყებებს. აღსანიშნავია, რომ მხოლოდ უკანონო და უკონტროლო ჭრები არ არის წინაპირობა ტყეების დეგრადაციის. ამ ყველაფერში წვლილი კლიმატურ ცვლილებებსაც შეაქვს, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის დამახასიათებელი სახეობების
populația samțirebs. Care mustam cele bistcmit, uradreba unde gama huildesim, helșem, obigare, mo factore bisecmnaze. Romeli, ce s-a bami sutrebeps? Sakartvelos tu izdama hasia tebeliende, muridjișe bisgamra, ulebișe sadleblu basmistems. Degradația trisari, gamutroiul bisgamra, schomise se bisgam. Nu rad kmaunda pirveli, rad funcțiurat moșlilia, am șemtrovași, am asemat ebac de invaziuri. Saheobebi, esari șemutanele saheobebi, s-a zucat, bisusul cargati, cu stromelic, arari ciuveni, ciuventvis, ciuveni zornistus, cancutnele saheobebi. Samokmedo ruka, clevis sahitu cu iarsebops, ahlageris or reagire bazia. Troul imokmede bisemtrovași, ședege bizdanahua, sau araudod, hutidanat slam de perioci, knebașe sadzlebeli.